საქართველოს ნაკრებმა გაიტანა 1-0 გოლი. ხორვატებს გაუტანეთ ბოლო წუთს. გახსოვთ ის ემოციები, ის ხმა, ის თამაში, რომელიც ყველამ ერთად მოვიკეთე. სტადიონზე 55000-ზე მეტმა ადამიანმა და სტადიონს მიღმა მთელმა საქართველო. ბრძოლის ველს მხოლოდ გამარჯვებულები არტოვებენ ღირსეულად და ეს ჩვენ მიცოდით. ამიტომ ერთად ბევრი ღირსეული მარცხით ვნახეთ. ერთად არაფრის გვეშინოდა. ისე დროს გადაჭედილა ტრიბუნები მოგების იმედი, რომ ნაკლებად გქონდა და მეტსაც გეტყვით. საერთოდ რომ არ გვეფეღბურთებოდა. ისე დროს გაგვიხდია შავი სამოსი და ჩვენი ქვეყნის დროშის ფერებით ავჭრელებული ვართ, რომ საერთოდ არ გვეფერადებოდა. და ისე დროს გვიმღერია, რომ სიჩუმეს შეჩვეული იოგებიდან ძლივს ამოგვიღია ხმა. ასე იყო საჭირო. ყველა თავის საქმეს ვაკეთებდით. წურთნელი, ფეხბურთელი, გულშემატკივარი და რომელიმე მათგანის გამოკლებით ინგრეოდა ერთობა. ის თითზე ჩამოსათვლელი გამარჯვებები, რომლებიც ახლა სიამაყით გვახსენდებიან, ჩვენი თავგანწირვის მონაპოვარია და თვალის ჩინი ვიძვირფას. ევროპის ჩემპიონატზე მოხვედრის შანსი კი არა, მშობლიურ დროშას რომ გადმოხვენდნენ ინგლისელი ფანები დიდ ტურნირებზე, ჩემს წარმოსახვაში ჯურებს ვამატებდი, რომ საქართველოს დროშა წარმომედგინა. ერთი ნაბიჯი, სათქმელად ისე ცოტა აქ გონია, რომ უკვე იქ ახარ. ამ ერთი ნაბიჯის გადადგმაც აღარ არის საჭირო. ემზადები შეახო კარი და მიესალმო გამარჯობა. მე დიდი ევროპის ნაწილი ვარ. სანამ თქვენთან მოვიდოდი, დიდი და მძიმე გზა გამოვიარე. ხო, როცა რეალურად ახლოს ვიყავი ამ ყველაფერთან და როცა ყველაზე მეტად ვჭირდებოდი ჩემს ქვეყანას, იქ არ შემიშვი. შენ შეხვედი და ჩვენ არ შეგვიშვი. ადექი შენი კაბინეტის ბილი სკამიდან და ჩვენი სკამებით შენ დაიტოვე. იჯექი ჩუმად, სიკვდილით, თვალის ცეცებით და მთელი ქვეყნის ენერგიას შენ ისრუტავდი. სტადიონს მიღმა დარჩენილმა ხალხმა ვიცოდით, სტადიონს შიგნით არაერთი თამაში იყო და სამწუხაროდ ყველა წავაგეთ. წახვედი სახლში, დიდი ჯიბით, დაცვის თანხლებით და ერთადერთი ჩვენი შანსი თან გაიყოლ. ჩვენ კი ვიდგებით, ახლა ალბათ ასე დაგვათენდება და მოსალოდნელ ჯარი მასაც ვერ გადავიხდით. ერთი დოლი გოლ! ხორვატებს გაუტანეს ბოლო წუთზე! ერთი დოლი!